სამკაულების ახალი ქართული ბრენდი უნდა გაგაცნოთ ბიზუ ბაზარზე მხოლოდ 1 წლის წინ გამოჩნდა, თუმცა მაშინვე მიიქცია ყურადღება თავისი ძლიერი ექსპრესიული ვიზუალური იდენტობითა და ფერთა თამამი პალიტრით. ბრენდის სავიზიტო ბარათად იქცა ბეჭედი კენდი და მისი ელეგანტური ვერსია ლულუ, რომელთა ათეულობით ფერადი ვარიაცია მომხმარებელს საკუთარი სტილის შექმნის სრულ თავისუფლებას აძლევს. ბიზუს თითოეული ნივთი არის ხელოვნების ნიმუში. პირველივე წელს უკაცრავად შექმნილი განსხვავებული კოლექციები და გამორჩეული კრეატიული ვიზუალური კამპანიები ნათლად აჩვენებს ბრენდის უწყვეტ დინამიკას. სამკაულების ბრენდის ბიზუს შესახებ უფრო მეტ დეტალს უკვე ანუშკა ხაჩიძე ბიზუს თანადამფუძნებელი გაგვაცნობს. ანუშკა, მოგესალმები, მადლობა დროისთვის და ჩვენთან სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნოა, რომ პირველი დებიუტი ექნება ბიზუს გადაცემაში, რომ ვისაუბრებთ ამ ბრენდის წარმატებებზე. ჩვენ ძალიან გვიხარია თქვენი სტუმრობა. ანუშკა, უპირველესად მინდა შექმნის იდეაზე ვისაუბროთ. საიდან გაჩნდა თქვენთვის ეს ინსპირაცია და რატომ მაინც სამკაულები? იცით რა, ბიზუზე საერთოდ ვფიქრობთ, რომ არ იქნება მხოლოდ სამკაულები, ამას პირველად ვამბობთ ეს ახმამაღლა, ეს იქნება მთელი აქსესუარების ჰაბი, რომელიც იქნება ქართული. რო ვთქვათ, რომ ამ იდეაზე დიდხანს ვფიქრობდით მე და ჩემი პარტნიორი, დიდი მადლობა, მე და ჩემი პარტნიორი სალომე კაპანაძე, რომელმაც თან ერთადაც გავაკეთეთ ეს და შევქმნით ეს ბრენდი, მოგატყუებთ, იმიტომ რომ ბრენდის იდეა გაჩნდა პარიზში მოგზაურობის დროს და მოგეხსენებათ პარიზი მთელი ესთეტიკის და დიზაინის მთავარი ადგილია და ჩამოვედით თუ არა დავიწყეთ და განვახორციელეთ ეს იდეა ძალიან სწრაფად, ფაქტიურად მეორე დღესვე. სიმართლე გითხრათ, ჩვენ ველოდებოდით, რომ მზად ვიყავით, რომ პირველი 3 წელი ბრენდს დაჭირდებოდა, რომ გაიცნო ხალხს, გაიცნო მომხმარებელს, გამოიცადა მისი ხარისხი, მისი ფასები, სანდოობა ყოფილიყო ბრენდის მიმართ, მაგრამ იმოდენად სწრაფად დაიწყო ამ უკვე ბრენდს ვეძახი ესე ცოტა ხმამაღალად თქვამი არ გამოდის, იმიტომ რომ წელში გაქვთ წარმოუდგენლად დიდი შედეგი, ხო? წარმოუდგენლად დიდი შედეგია. პირველ წელს ჩაუშვით 4 მოდელი, 4 ხაზი და დაახლოებით ახლა კენდი თქვენ ახსენეთ, კენდის ბეჭდები, რომელმაც ყველაზე დიდი წარმატება მოუტანა ბიზუს, 15 ფერი აქვს დღეს კენდის. რა თქმა უნდა, ჩვენც ახლა გვიდევს პულსზე ხელი და ყოველთვის ვუსმენთ ჩვენს მომხმარებელს თუ რას გვკარნახობს, რომელი ფერი მოწონს, რომელ ფელს ითხოვს და ასე შემდეგ და ყოველთვის რაღაცაები ნახდება, საერთოდ იღება, მაგრამ საერთო ჯამში პირველ წელსვე ძალიან ბევრი ხაზი და ფერები ჩაუშვით. მე შემდეგ უკვე უფრო დახვეწილი ვარიანტი სრულად მინანქარში გამოვიდა ლულუ ვარიანტი, რომელმაც უფრო დიდი წარმატება მოუტანა. ეს კენდი ცოტა გადაფარა, მაგრამ ეს გამოჩნდა, რომელიც ძალიან გავს კენდის. და შემდეგ უკვე გამოვიდა საყურეები, ჩიკოს თვალები ქვია, რომელმაც სახელით მოუტანა წარმატება მართლა ამ საყურეებს, ეგრევე ყველას ყურადღება მიიქცია და თვალის ფორმა აქვს ამ საყურეებს. ყველაზე საინტერესო რაც არის ის, რომ რახან იდეა გაჩნდა პარიზში, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ქართულ ბრენდს აუცილებლად უნდა გქონდეს ფრანგული გენები და ამიტომ მთავარ დიზაინერად დავნიშნეთ ფრანგი დიზაინერი, რომელმაც პირველ წელს სრულიად ყველა ხაზზე და მოდელზე იმუშავა. ძალიან ბევრი ფრანგული გენი გააჩნია კიდე ბიზუს ამის დიზაინერის გარდა, იმიტომ რომ ფრანგული მინანქარით სრულდება ყველაფერი და საქართველოში საერთოდ ვერავინ ვერ ფლობდა ფრანგულ მინანქარს და ჩვენ მოვახერხეთ მე და ჩემმა პარტნიორმა და ჩამოვიტანეთ, დავსვით 4 ადამიანი, ვასწავლეთ, წავიყვანეთ, ვამოგზაურეთ და მოკლედ საქართველოში გადმოვიტანეთ ეს ხელობა. წარმოება სრულად აქ არის, ხო? სრულად არ არის აქ, მაგრამ ვცდილობთ, რომ საქართველოში ჩვენი ქვეყანა ამ კუთხითაც განმოვითაროთ და ის რაც ხდება სხვა ქარხნებში, რატომაც არა თავისუფლად შეუძლია საქართველოსაც რა ხო თავის თავზე აიღოს და ამიტომ ვცდილობთ, რომ ეს გავაკეთოთ და დავსტარტეთ წელს უკვე ეს თემა და გამოდის ძალიან წარმატებით. ანუ ყველა ახალი კენდის და ლულუს მოდელი იქნება აქ. კი ბატონო. ხო, რატომ ეს ფერები? იმიტომ რომ ძალიან მარტივად აღიქმება, მარტივი დასამახსოვრებელია, იმიტომ რომ არ გავს სხვებს, ხო? ვიზუალური მრავალფეროვნება, ის ფერთა პალიტრები, რატომ გაკეთდა ამაზე აქცენტი და ასე უნდა გითხო, სახელებიც ჩამოთვალე, ხო? რატომ აქვს თითოეულ მოდელს თავისი სახელი? ეს რა გათვლა იყო თქვენი მხრიდან? იცით რა, ჩვენ რო გავაჟღერეთ მე და ჩემო პარტნიორმა თავიდან რომ ვაპირებთ სამკაულების ბრენდის შეგვექმნა, ოჯახშიც და მეგობრებშიც არავის არ გაკვირვებია, რომ
ძალიან ბევრი სამკაულია მსოფლიოში, ყველანაირი ფასის, ყველანაირი ვიზუალის, ხარისხის, აბსოლუტურად ყველაფერი. ძალიან დიდი კონკურენცია მსოფლიოში. ძალიან რთულია რომ მოიფიქრო და მოიგონო ახალი ველოსიპედი, მაგრამ აბსოლუტურად შესაძლებელია რომ ახალი ფუნქციონების მქონე ველოსიპედი ხო მოიგონო და ჩვენ თავიდანვე გვჯეროდა ამის. ანუ ყველაფერი მაინც გადის განწყობაზე. არც ჩემი პროფესია, არც ჩემი პარტნიორის პროფესია არ ყოფილა ეს პირდაპირი, მაგრამ ძალიან ის რო გვჯეროდა და გვინდოდა, თან სხვანაირად სხვა ხიბლი აქვს, როცა ქალი ქმნის ქალისთვის რაღაცას. ისეთ რაღაცას, რომ ის სხვა ქალი რო ატარებს, ან ბედნიერია, ან თავდაჯერებულად გრძნობს თავს. აი რაღაცას მარტო სამკაულს არ ვყიდით, ჩვენ ვყიდით პირველ რიგში ემოციას, რაც მოყვება ბიზუს და შემდეგ უკვე სხვა დანარჩენი სამკაული ხარისხი, მინანქარი რაღაცები, ესენი უკვე სხვა ხარისხოვანია, მაგრამ მთავარი არის ემოცია, რომ ეს სამკაული რო გიკეთია, შენ როგორ გრძნობ თავს, შენ ხო გრძნობ, რომ რაღაც პრემიუმს ატარებ, ქართულს ატარებ, რაღაცა ისტორიას ატარებ, რომელსაც სახელი ქვია, ესე შეიქმნა შენზე ფიქრობ და იმაზე ფიქრობ და ამაზე და ნუ ასე შემდეგ და მოკლედ ესე გაგრძელდა რა განწყობებთან ასოცირდება, როდესაც ხედავთ მომხმარებელს, რომელიც ატარებს ბიზუს. აი რას ნიშნავს ეს თქვენთვის? ნუ თავიდან მართლა შოქში ვიყავით ჩვენი მეგობრები რო გვიგდებდნენ ხოლმე რომ აი გადაცემაში ძალიან ბევრი ცნობადი სახე ატარებ და ჩვენმა ფრანგმა დიზაინერმა მოახერხა და საფრანგეთის პრეზიდენტსაც გაუკეთა ერთხელ, პრეზიდენტის მეუღლესაც გაუკეთა ერთხელ ბიზუ და ნუ მოკლედ ეხა უკვე ცოტა მივეჩვიეთ და ძალიან ბევრი ცნობილი როგორც ევროპელი, ისე ამერიკელი სახეც გვწერს ხოლმე სხვათა შორის, რომელსაც ძალიან ბევრი გამოწერები ყავს და ძალიან ბევრი ადამიანი იცნობს. ეხა უკვე მივეჩვიეთ, მაგრამ თავიდან ძალიან სასიამოვნო იყო და უფრო მოტივირებულები გაგვხადა, რომ უფრო ბევრი სიახლე შემოგვეტანა ამ ბრენდში. და ბრენდმა ძალიან მნიშვნელოვანია კიდე ის საკითხი, რომ ძალიან მალე მოახერხა ბრენდმა, რომ თავის დაფინანსებები უკვე თავის თავზე აიღო. და ახალი ხაზებიც, ახალი მოდელებიც ბრენდის სახსრებით გამოგვეშვა, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ბალანსი. შეიძლება ბრენდს კონდეს იმის საშუალება, რომ თვეში სამჯერ ახალი ხაზი გამოუშვას, მაგრამ ამას მარკეტინგულმა აქტივობამ ფეხი თუ არ აუწყო, შემდეგ და თუ მომხმარებელმა არ გაიცნო ამ ბრენდის ხასიათი, ახლა ნინელი, რომელიც იანვრიდან ჩაეშვა გაყიდვაში, უკვე ყველა მიცის მისი ხასიათი. უკვე ყველა მიცის, როგორ მაისურზე მოირგოს, როგორ საღამოზე მოირგოს, როგორ გამოაჩინოს, რასთან ერთად მოირგოს. ანუ ამას თავისი ბალანსი და პროცესები სჭირდება და ამასაც ძალიან ესე მკაცრად ვიცავთ, რომ და ფრთხილად მიყვებით ამ პროცესს. კი. ანიშკა, ახსენე, რომ მალევე მოიპოვა ყურადღება მომხმარებლის მხრიდან. თუმცა, მინდა გკითხოთ, თავიდან რა პროცესი იყო, როდესაც მომხმარებლებამდე მიიტანეთ ბრენდი, წამოვიდა თუ არა აქტიური გაყიდვები და ახლა უკვე რა ვითარება ამ მიმართულებით? თავიდანვე ისეთი აქტიური მარკეტინგით ჩავერთეთ, ჩემი პროფესია არის მარკეტინგი, მარკეტერი ვარ პროფესიით და ჩემი პარტნიორი არის აუდიტი პროფესიით და მოკლედ ესე ძალიან სწორად თქვა გადანაწილებული დოკუმენტები და კრეატიული მხარეები. სწორედ ამიტომ ძალიან ესე აქტიური მარკეტინგით და ძალიან ხარისხიანი მარკეტინგით შევედით. თავიდან არავის არ ეგონა, დღესაც ბევრს არ გონია, რომ ეს ბრენდი ქართულია. თუმცა ჩვენ პირველ რიგში იმიტომ გვიამაყება და ვფიქრობ წარმატების ერთ-ერთი ფორმულა იმიტომ არის, რომ ქართულია ბრენდი და თავისუფლად შეუძლია ყველა ქართულ ბრენდს, რომ ძალიან წარმატებული იყოს. და გაყიდვები იმდენად სწრაფად დაიწყო და საერთაშორისო ბაზარზეც მოთხოვნა იმდენად სწრაფად გაჩნდა, რომ ჩვენ საერთოდ არ ვაპირებდით 2026 წელს საერთაშორისო ბაზარზე გასვლას. სექტემბრიდან ჩვენი მთავარი მიზანი იყოს, რომ გაგვეხსნა რაღაც პოპ-აპები და სექტემბრიდან დავიწყეთ ამაზე მუშაობა და მიმდის ამაზე მუშაობა, რომ კარგი ლოკაციები ავარჩიოთ და გადავიდეთ უკვე ოფლაინ გაყიდვებზეც. ახლა სრულად ონლაინ არის, ხო? ონლაინ გაყიდვებია, თუმცა ამ კუთხითაც ძალიან კომფორტულად ვართ. ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარე ჩვენი არის მომხმარებელთან დამოკიდებულება 24 საათიან რეჟიმში, იმავე დღეს გაგზავნის რეჟიმში, უფასო გაგზავნის რეჟიმში თბილისის მასშტაბით და მოკლედ ყველანაირად ახალი რაღაცების დანერგვა დავიწყეთ მომსახურებების სფეროშიც, რაც ამ კომპანიის კი, ესეც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფორმულა იყო წარმატების, რომ მომხმარებელმა გაიცნო, რომ ვიზუ არ მუშაობს იმაზე, რომ გააკეთოს
დიდი ფული პირობითად ბიზნეს მუშაობს იმაზე, რომ თავის მომხმარებელი უნდა იყოს პირველ რიგში კმაყოფილი და შემდეგ ყველაფერი დანარჩენი. ამჟამად თუ ყავთ უკვე ერთგული მომხმარებლები, რომლებმაც ერთხელ შეიძინეს და ახლა უკვე საყურეს ყიდულობენ, შემდგომ სხვა კოლექციის ბეჭედს, ასეთები თუ დააგროვა ბრენდმა უკვე. კი, დააგროვა და ეს დააგროვა შარშანვე. აი რო დავიწყეთ პირველივე წელს, სადღაც 3-4 თვეში უკვე თავიდან მაინც პოზიციონირება ყველაზე დიდი კითხვები ჩდებოდა ხარისხის მიმართ, იმიტომ რომ ასე თუ ისე პრემიუმ ფასები აქვს. უჟანგავი ფოლადი არ არის ოქრო, არ არის რაღაცა სამუდამო ფოლადი, ხო? უჟანგავი ფოლადია და უჟანგავი ფოლადის ფონზე აქვს ძალიან პრემიუმ ფასი. თუმცა ამის უკან დგას ისტორია, დიზაინი, მინაგანი, ანუ იმდენად ბევრი რაღაცა დგას, ბრენდინგიც მათ შორის. და ძალიან აუცილებელია და მინდა ახსენე რომ ნეირომარკეტინგსაც ვიყენებთ ჩვენ. შეფუთვის გახსნის დროს სპეციალურად ჩვენ დამზადებული სუნამო ამოდის, რომელიც თავიდანვე დადებით ემოციას გიქმნის და სულ მუდმივად ამ სიახლეებში ვართ და კიდევ ბევრი სიახლე გელოდება. ჯერ ახლა დაიწყო წელი. უკვე ნინელის საყურის ხაზი ჩაეშვა და ბეჭდების 4 ფერის ხაზი. იანვრის ახალი კოლექცია, ხო? კი, იანვრის ახალი კოლექცია, ახლა ჩაეშვება ჰოროსკოპის სამეჯურები 12 ქვით, რომელიც ყველას თავის საჭირო ემოციას მოუტანს და ჩვენი ყელსაბამი, რომელიც პირველად ვიმუშავეთ ყელსაბამზე და ესეც დაახლოებით 2 თვეში ჩაეშვება. ამჟამად გეგმებზეც მინდა გკითხო, ექსპორტის მიმართულებით ახსენე, რომ არ გქონდა ასე მალე გათვლა, რომ სხვა ქვეყნებშიც გავსულიყავითო, თუმცა ეს მოთხოვნა თავისი წამოვიდა, ხო? ხო, აი, რაღაცა მართლა სწორ ვარსკვლავზე დაბადებულია ეს ბრენდი, იმიტომ რომ საერთოდ არ გვიფიქრი ამაზე და უკვე ამერიკიდან შემოგვივიდა შემოთავაზება კალიფორნიის შტატიდან, რომ ძალიან უნდათ რომ ჩვენი სამკაულები განათავსონ მათ. ისედაც მოთხოვნა დიდი იყო და არ დაგვჭირდა მტკიცება, რომ მოთხოვნა ისედაც დიდი ამერიკაში და უბრალოდ ეს ჭირს ეს პროცესი გაგზავნის და გამოგზავნის და თვითონ გამოთქვეს სურვილი. ევროპაშიც ვაპირებთ, ბრიტანეთშიც ვაპირებთ შესვლას და უკვე ავირჩიეთ რაღაც წერტილები, რასაც ვფიქრობთ, რომ დავარტყათ. საერთაშორისო ონლაინ ბაზრებზეც ვაპირებთ შესვლას და ახლა არ მინდა რომ წინასწარ ვისაუბრო, იმიტომ რომ მინდა შემდეგ გადაცემისთვის შემოვინახო ეს ნიუს. პროცესი თუმცა უკვე დაძრულია და წელს შეიძლება გქონდეს ამმართველობით სიახლე საერთაშორისო ბაზრებზე. აუცილებლად ეს ის პროცესია, რომელიც ბრენდმა თვითონ გვიკარნახა, რომ ეს მჭირდება ეხლა და ჩვენ არ გვიფიქრია და უკვე ბრენდი იმ საფეხურზეა, რომ თვითონ გვკარნახობს რა ჭირდება და შესაბამისად ჩვენც მივყვებით უკვე იმ გზას. და ანუშკა, საუბრის ბოლოს გკითხავ, რა არის ის თავარი, რამაც განაპირობა ბიზუს წარმატება? რა კრიტერიუმებზე და რა ფაქტორებზე დგას ბიზუ? ძალიან კარგი კითხვა და ძალიან ბევრს ვფიქრობდით ამ კითხვაზე მე და ჩემი პარტნიორი და ორი მთავარი რამე არის წარმატების საწინდარი, რაც მხოლოდ სამკაულების ბრენდში არანებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოიყენოს თავის წარმატების გზაზე. პირველი რომ აუცილებელია რომ დაიწყო. უნდა დაიწყო და მეორე აუცილებელია რომ არ გაჩერდე. არ არსებობს რამდენი წელიც არ უნდა გქონდეს ჩავარდნა თუ არ ჩერდები სადღაც გამართლებს და იქ სადღაც უნდა დაარტყა მერე შენ თვითონ გიკარნახებ სად. ძალიან დიდი მადლობა ანუშკა გადაცემაში სტუმრობისთვის და მოკლედ როგორც დაგვიანონსე საექსპორტო ბაზრების მიმართულებით წარმატებული პირველი მაგალითის შემდეგ უკვე გელოდებით ჩვენს ეთერში რომ ეს ინფორმაციაც და ეს სიახლეც გავაჟღეროთ და BMG-ს მაყურებელს ვუთხრათ პირველად. ძალიან დიდი მადლობა მარია. მადლობა კიდევ ერთხელ ანუშკა ხაჩიძე ბიზუს თანადამფუძნებელი გსტუმრობდა გადაცემაში.